გამარჯობა. მე ნუგზარ უხაძე ვარ და დღეს საუბარი მექნება ქართულ, რუსულ, აფხაზურ სამკუთხედზე, რომელშიც ჩემის აზრით ყველა კუთხე ბლაგვია. ანუ გამოდის თუ სამკუთხედი არის გროტესკული. და ამ გროტესკში პირდაპირ გეტყვით, რომ გარკვეულად ძალიან გამიჭირდა, რაც არ უნდა ბევრი მეფიქრა ამაზე. ამიტომ მაშველად მოიწვიე ბატონი ზურა პაპასქირი. ის არის ისტორიულ მეცნიერებათა დოქტორი და არის სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი. გამარჯობა ზურა. გამარჯობა დონ. დიდი მადლობა რომ მომწანდი. რა არიცი რაღაც გადაცემაში ყოველთვის ვიღიმი ხოლმე და ისე ვიწყებ გადაცემას და ეს ღიმილი ღიმილის მომეხსნა სახედან, რატო იცი და არაფორმალურად გეუბნები ამს აბსოლუტურად. რაღაც იმდენად ვერ ვეგუები იმას რაც ხდება საკითხთან დაკავშირებით, რომ ამ თემაზე ნუ მოიხსენება ესე ნაუჭები თუ გაგიჩნდება, თორემ ხუბრობა ხო ზედმეტია. ხო რა შეა საქმე? ანუ ასეთი რთული თემა პოლიტიკური, რა თქმა საქართველოს რა თქმა უნდა დიდი ხანი არ ქონია. ეს არის ყველაზე დიდი თემა, რომელსაც თელიერი ლაპარაკობს, რომელიც თელერს ტკივა და გამოსავალს ვერავინ ვერ პოულობს. არამგონი იცნე საქართველოსში არ მეგულება დღეს ბრძენი, რომელსაც შეუძლია ამოგვიხსნას ეს დილემა და ისე დაგვილაგოს, რომ მოჩანდეს რაღაც მკაფიო პერსპექტივა. რაღაც გზაჯვარად ინზევ თქევარ თითქოს, იცი და რაღაც გაყინულია ყველაფერი, თანაც ვართ აი თითქოს დაბნეულები ვართ, იცი, არ ვიცით ზუსტად სადა ვდგავართ, რა გვინდა და თანაც ვართ ასე ვთქვათ, ისეთ წინააღმდეგობებში, რაღაც გადაულახავ წინააღმდეგობებში ვართ. ერთნი არ ძვეუნებიან, მეორე მენეს, ჩვენ საკუთარ თავთანაც წინააღმდეგობაში ვართ. და არ ამგონი რომ მარტო ჩვენ, იცი, იმ ხარესაც რაღაც არის ერთგვარი დაბნეულობა და ტკივილები, მე მგონი აფხაზების მხარეს, ის კი არა, რუსების მხარესაც ასეთი ტკივილები არსებობს, იმიტომ რომ იცი, ყველაფერს ეტყობა, რომ რაღაც სწორი არ არის რა. ნამდვილად. რაღაც არ არის სწორი და კარგი. ერთი გამაგებინე რა ამ წუთში საბკე ვართ. ამ გზაჯვარედინზე რა ცეცხლი ტრიალებს და რა სუნი დგას, ერთი გამაგებინე რა. ნუ ახლა დავიწყოთ იმით, რომ ეს ასეთი სიტუაციები საქართველოს თავისი 300-სლოვანი სახელმწიფოებრივი ისტორიის მანძილზე არც თუ იშვიათად ქონია თუ არა და ზოგადად ვიტყვი, რომ საქართველოს ისტორია ასეთი თავიდან ბოლომდე, ჩვენი გეოპოლიტიკური მდებარეობიდან გამომდინარე, ჩვენ ყოველთვის იმპერიების, ასე ვთქვათ, იმპერიების ინტერესების გზაჯვარედინზე ვიყავით და ყოველთვის აი ამ ორიენტაციის საკი პრობლემა ქონდა. ზუსტად ამ ორიენტაციის პრობლემამ გააჩინა ის, რაც დღეს ჩვენ გჭირს. ესე იგი, დღეს მართლაც არის ისეთი სიტუაცია, რომ საზოგადოებას შეიძლება გულგატეხილობა დაეუფლოს. ხშირად გაიგონებთ, რომ როდის გვეშველება, ხო, ეს ცნობილი გამოთქმა. გვეშველება კი. მიგონი მე ისეთი მღელვარე შესავალი გავაკეთე, რომ ჩემი დამშვიდება მოგინდა. დიახ, დიახ. მე ასეთი გულგატეხილი არა ვარ ნამდვილად, მიუხედავად იმისა. ანუ ჩვენ ბუნებრივად მეგაჩნია, რომ ეს ასეა. ხო, არა, ახლა ეს არის ჩვენი ისტორიის კონკრეტული ეტაპი. ანუ ახალი ამბავი არ არის. კონკრეტული ეტაპია. ეს ეტაპი დაიწყო 1998 წლიდან დაახლოებით, აი, როდესაც უკვე რღვევა დაიწყო საბჭოთა კავშირის და საქართველოს სერიოზული ნაბიჯები გადადგა დამოუკიდებლობისკენ და ჩემთვის არის საწყისი ათვლის წერტილი ნოემბრის საპროტესტო აქცია, როდესაც ჩვენ პირველი დიდი დარტყმა მივაყენეთ საკავშირო ცენტრს. და აი ამან საპასუხო რეაქცია გამოიწვია, ბუნებრივია, ეს იყო 99, 9 აპრილმა კიდე უფრო გაგვირთულა სიტუაცია ურთიერთობა მოსკოვთან. ვერ უშველა ამას ელცინისა და ზვიადგამსახურდიას დროებით მას შერიგებამ, შემდეგ ვერც შევარდნაძისა და ელცინის ურთიერთობა მოშველა და მოვედით აქ მიზეზი აქვს ამას აქვს. ეს არის ცენტრსა და ურჩ რესპუბლიკას შორის დაპირისპირება. მოდი დღევანდელ დღეზე ვილაპარაკოთ. ესე იგი, მოეწერა ხელი ამ დოკუმენტს, რომელშიაც აფხაზეთი და ოსეთი ეგრეთ წოდებული საბოლოო დაძმობილდნენ, ასე ვთქვათ, უბრალო ენაზე, ხომ? და დაძმობილდნენ ჩვენ წინააღმდეგ, უპირველეს ყოვლისა საქართველოს წინააღმდეგ. ასე გამოდის, იმიტომ რომ გავარდა ხმა და ჩვენ ყველა მახვას ავყევით და თავარქვით ამას ყველაფერს ჩვენ ანექსია.
Amdar Rusa bigone mi Rusa bigone ramo gimi da dram ke tagriya dra aneksia ris aneksia qela perisia rogorc iqo es ubralo kharis dachera meti araperio aneksia ერთი რო მე პირველ რიგში ვიტყვი რომ დაძმობილების რამო გახსენოთ არა ისეთი პროტესტია აფხაზეთში ისეთი პროტესტი გაუგონარი პროტესტია მიუხედავად იმისა რომ ხაჯიმბა აკონტროლებს სიტუაციას და აფხაზმა მაინც ვერ გაბედა ასე ვთქვა ამაზე გაისხმა უგანული ეს ხმალიერი ეს პროტესტი ხმალი ვერიშიშვლა აფხაზმა ამ ეტაპზე ვერიშიშვლა სხვათაშორის ასეთივე სიტუაცია ჰქონდა მათ როცა 2011-ში ვეტოზე იყო ხელმოწერა მაშინაც იყო დიდი ასე ვთქვა ანტირუსული განწყობილება პირველად 100 წლის მანძილზე აფხაზეთში და ანტირუსული განწყობილებები. მაშინაც ბოლომდე ვერ გაუწიეს წინააღმდეგობა. ზუსტად განმეორდა ახლა. ძალიან ბევრი იხმაურეს აფხაზებმა. მე მეუბნებიან რომ იქ ძალიან დიდი გაწმილებაა და ყველა აგინებს უკვე ეს ვერიპოვითო აფხაზეთში ამბობენ აფხაზ ვინც დღეს არ იყოს განაცხენებული რუსზე მაგრამ ამას ღიად ვერაფიქსირებენ მაგრამ ხაჯიბას გუდმა თითქოს გამოსავალი იპოვა იქ ხაჯიბას ჩაუწერეს ამეთანზე ინტეგრაცია და შეცვალეს ახლა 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 თანამშრომლობით შეხება პარტნიორობით რა შეეხება ესე იგი რა შეცვალა ხაჯიბამ ხო თავდაპირველად მართლა იყო ძალიან გამაღიზიანებელი დოკუმენტი აფხაზისთვის, მაგრამ აი ეს სიტყვა ინტეგრაცია, ამან ძალიან შეაშინა აფხაზობა და დემონსტრაციულად მათ გაილაშქრეს ამის წინააღმდეგ. პირველ რიგში ორი პუნქტი იყო ინტეგრაცია და მეორე მოქალაქეობის გაიოლება. ვინიც ის რუსებმა სპეციალურად ჩაუდეს, რომ დამშვიდებული შესაძლებელია, შესაძლებელია, იმიტომ რომ რუსისთვის აი ეს აი ამგვარი ასე ვთქვა ტერმინოლოგიური ლავირება, დათმობა ვითომ. ვითომ დათმობა, ეგ არაფერს არ ნიშნავს. გაცილებით უკეთესი ხელშეკრულებები დაურღვევია რუსეთს და ბალტიის სახელმწიფოებთან საბჭოთა კავშირის ხელშეკრულებები, რომ გავიხსენოთ 1929 წელს, ეს ერთი ბალტიის სახელმწიფოების სუვერენული სახელმწიფოები იყო. მათთან ხელშეკრულებები გაცილებით უფრო თანასწორუფლებიანი იყო და როგორ დაარღვია ყველამ კარგად ვიცით და როგორ სხვათაშორის აფხაზებს ამას ხშირად უმეორებ მე მაგათ Facebook-ზე უდებ იმ დოკუმენტებს რომ ეს დღე მოგელით უბრალო შეკითხვა უმარტივესი და უპრიმიტიულესი რა და მომიტევ ესე იგი ამ დოკუმენტმა წაგვართვა აფხაზეთის საბოლოო თუ ჯერ კიდევ ბჟუტავს სინათლე სადღაც აფხაზეთი ნამდვილად არ წაგვართვა ამ დოკუმენტმა. არა. რა შეიძლება რომ ანექსია. ნებობს კიო რა. ანექსიას რა შეიძლება თქვენ რომ ბრძანეთ ანექსია. ანექსია აფხაზეთის უკვე მომხდარი ფაქტია. დე ფაქტო ანექსია. მე ეს დოკუმენტი მიმაჩნია დე იურე ანექსიის დასაწყისად. დე იურე ანექსიის იურიდიული ესე იგი ანექსიის იურიდიული გაფორმების. ანუ ეს იყო დე ფაქტო იყო. ეს არის დე ფაქტო იყო რა უკვე რამდენი წელია უკვე აფხაზეთი რუსეთში რუსეთის ჯარი აკონტროლებს აფხაზეთს და მოსკოვი აკონტროლებს აფხაზეთს და ახლა და ჩვენ არავითარი გავლენა იქ არ აქვს საქართველოს ტერიტორიის ნაწილს ის აკონტროლებს მთლიანად აკონტროლებს ბიუჯეტსაც უქმნის ახლა მანამდე არ იყო ეს დოკუმენტი, მაგრამ ბიუჯეტი აფხაზეთის სეპარატისტული აფხაზეთ ბიუჯეტი იყო რუსული დოტაციით თავიდან ბოლომდე. და ასე რომ აქ არის მხოლოდ მე ბებია ელიკო დაილორიონი გახსოვს კარგა? დიახ, როგორ არა, ჩემი საყვარელი. მაგრამ ელიკო დაილორიონი როგორ ილაპარაკებდნენ ისი? ახლა აი რუს რო უთხრა. დიახ. რომ ა რა გინდა მითხარი მოგცამ და მომეცი აფხაზეთი. აი აი ну გამიგე ხო ხუმრობა ბატონო რამე ასეთი არსებობს ბატონო გზარი ჩვენ ალბათ 20 წელია სულ ცოტა მეუბნებით რუს 93-ის ტრაგედიის შემდეგ ყველა მთავრობა საქართველოს იეუბნებოდა ედუარდ ჩევარდნაძე ძალიან დიდი ნაბიჯები გადადგა ედუარდ ჩევარდნაძემ დათმობის მიმართულებით დაწყებული SNG-ში შეცვლით DST-ში შეცვლით და ელცინის ვიზიტი ყოველას კარგად ახსოვს საქართველოში 1994 წლის თებერვალში და თუ კლასიკური ასე ვთქვათ დათელი და დასტურება აი ჩვენი რუსულ ორბიტაზე დაბრუნების მთლიანად რუსულ ორბიტაზე დაბრუნების 25 წლიან ხელშეკრულების პროექტს მოეწერა არაფერება მოხდა გრაჩოვისა და ნადიბაიძის დონეზე ბაზების 25 წლით დატოვების თაობაზე ამაზე მეტი რუსულ ორბიტაში შესვლა ნუ ძველი წარმოსადგენია მაგრამ მაგიერში ჩვენ ვითხოვდით
კონტროლს საქართველოს გაერთიანებს, საქართველოს ერთიანობის აღდგენას. მერე არ წამოვიდა ამას. ხუთი წელი ელოდა სულ ცოტა ედუარდ შევარდნაძის ხელისუფლება ამას და შემდეგ გადადგა 1999 წელს უკვე სტამბოლის სამიტიდან იწყება 10 წლის ახალი წერტილი, როდესაც ჩვენ ისევ ანტირუსულ ასე ვთქვათ. რატო არ ჩიამ საქართველოს ნაწილის კონტროლი, მთელი საქართველოს კონტროლს? ეს არის სტრატეგიული გეოპოლიტიკური შეცდომა რუსეთის. აი ეს ამას მე ოფიციალურად წერ რამდენიმე პუბლიკაციაში. შეცდომა თითოლება ეს რუსეთში. ეს უკვე რუსი ექსპერტები პირდაპირ წერენ. ბატონ ნუგზარ. ასეთ სიტყვა აქვს ნახმარი, ერთ ძალიან სოლიდურ ექსპერტს აქ საერთოდ განა უფრო იაფი არ დაგვიჯდებოდა საქართველოსთან მეგობრობა და ამით კავკასიის გაკონტროლებაო. პირდაპირ ეპიშევი არის. უკვე დაიწყო ხო? ეს ღია წერს, ეს პირდაპირ ასე წერს და ანალიტიკოსების დონეზე, უკვე ექსპერტების დონეზე, უკვე აი ეს ნოტები გაჩნდა. მაგრამ ახლა ვის ოდნავ გეოპოლიტიკურად აზროვნებს იმისთვის ხო ნათელია, რომ სოხუმი არაფერს არ ნიშნავს კავკასიის გაკონტროლების თვალსაზრისით. კავკასიის ჭიპი არის თბილისი. თბილისი ის ვინც აკონტროლებს თბილისს, ის აკონტროლებს კავკასიას. ახლა მე მინდა ეს არის სტრატეგიული შეცდომა, რომელსაც ერთ დღეს აუცილებლად აღიარებს რუსეთი. ჯერჯერობით ვერ გამოდიან ისინი. ახლა მე მინდა შენი კარნახი და შეტანება გეოპოლიტიკურად ვიფიქრო ცოტა, მინდა აკვედა და დამეხმარება პატარა გეოპოლიტიკურ ფირში. აი რა. გამწარებული, გაღიზიანებული რუსეთი, რომელსაც თელი მსოფლიო მოდგა და უბნება ტირიმი რატო წაიღე უკრაინიდან წაბძანდი წადიეკ და საქართველოს ასერჩი რა გინდა და საერთოდ თუ ხარ ასეთი როგორი ხარ და შენი დრო აღარ არის და შენ არებს დრო აღარ არის და სულ ამასე უბნებია რუსეთს ხო? გამწარდა ეს რუსი და ეხლა მივიდა საერთოდ ეკამდე რომ აი ერთი 15 წუთს უკან წინ უყერებდი იმას რა ქვია მანეთის ამბავს და უკვე გადაცდა 51 დოლარი. ეს არის კატასტროფიულად ცუდი შესაბამისობა. ეს რომ ამ ვალუტა შორის არარუსეთის სარგებლოთ ხო? რაღაც ძველი დრო გამახსენდა, იცი რეიგანის მიერ ჩხერკიდალაობა იმაცა საბჭოთა კავშირთან, რომელიც მისი გამარჯვებით დამთავრდა, ხო? რაღაც გასვისუნი ხო არ მოვიდა თქო ფიგურ, მაგრამ ერთი წუთი წარმოიგინე. აი ძალიან გამწარებულმა რუსეთმა რო თქვას. იცი რას გეტყვითო? აი ხო წავიღე უკრაინა და ხო შემჩა, ესა ყირიმი. უკრაინაში ხო კარგად თავარდა, ჩემ საქმეს ვაკეთებ. ეხლა რას ვიცამ, იჩები წავა, ცოტა დამაცადეთ არამცალია თქვენთვის. და მე შემოვალ, შემოგრიალდები ჩემი ტანკებით საქართველოში და აბა ხელი მახლე თუ ბიჭები ხართო და მე იცი ისედი, აი გეოპოლიტიკურად ფიქრობ. იცი ისე მედი არა მაქვს? დიახ. რომ არავე ხელს არ გაანძლოს და რომ განძრიოს და უშოთ ნატომ მოინდომა რუსეთი რუსული ტანკების გაყრა აქიდან ხომ? დაბომბვით. ვის დაბომბა ჩემ ტერიტორიაზე და მე მომხვდება ის ბომბი და მე აღარ ვიქნები. ეგეც ანუ პრაქტიკულად გამოდის რომ რო შემოვიდეს საშველი არ არის. ესე იგი ეს არის ის უკიდურესობა, თქვენ სწორი ბძანეთ, ამის საფშიშროება ნამდვილად არსებობს და სხვათა შორის საქართველოს დღევანდელი ხელისუფლება სწორედ ამის ეშინია და ყოველთვის ხას უსვამს იმას, რომ ჩვენ არაფრით ზედმეტად არ უნდა გავამწვავოთ რუსთან, ზედმეტად არ უნდა გავაღიზიანოთ რუსეთი. და შე როგორ გონია პირადად? მე ნაციონალების რადიკალიზმი ჯობია თუ არის იცით ის ოცრების ნეიტრალიზმი? ბატონო გზა, ეს არის ყველაზე რთული ლი კითხვა საერთოდ. როდის რაჯობია? ის როდის რა ამართლებს? ხა ესე იგი როდის ამართლებს რადიკალიზმი და როდის ამართლებს ქედის მოდრეკა? ეს ისტორიულად იმდენი მაგალითის მოყვანა შეიძლება, იცი? რომ ერთხმენ პასუხს. რა, ერეკლე ავიღოთ კრწანისის ომის წინ, ხო? ამიტომ ჯობია საკითხი არ დავსვა. არა, ეგ მაგრამ ახლა რა შეასაქმე? მე დარწმუნებული ვარ, რომ დასავლეთს ასეთივე მკაცრე გამოიჩინა ჩვენს ჩვენი კრიზისის დროს 2008-ში დღეს უკრაინის პრობლემა არ იარსებებდა. ეს ცნობილი ჭეშმარიტება, ეს ჩემი მოგონილი არა, ეს ზოგადი ჭეშმარიტება, რომელსაც ჩვენი მეგობრებიც აღიარებენ უკვე. ასე რომ მე ამ ეტაპზე, ბატონო გზა, ამ ეტაპზე მე მომხრევალ რადიკალიზმის. ამ ეტაპზე, იმიტომ რომ ახლა ისეთი სიტუაცია, რუსეთი არასდროს მოფერებით არასდროს რუსეთს არაფერი არ დაუთმია და არც ახლა დათმობს. და აქ აი თქვენ რო გეშინიათ, რომ იქნება აი მიწყდეულია რა, იმან შეიძლება რაღაც ისეთი მოუზომელი ნაბიჯები გადადგას რა. ეს იცით, ეს რუსეთისთვის შეიძლება დამღუპელი აღმოჩნდეს. პროგნოზი ძნელია და არ გაგიბედავ
და არ კითხა პროგნოზი გამიკეთე, არ გაგაცამე ფასე, მაგრამ ეს მაინც ხო იცი, ანუ არც მწვადი დავწვადდა, არც შამფური, ხომ იყო პოლიტიკა, ეს რა ქვია, კოალიციის ოცნების, ხომ? დიახ, დიახ. სწორია ეს ყველაფერი ამ ორი განმავლობაში, თუ უკრაინის კონფლიქტამდე შეიძლება ეს იყოს სწორი, მაგრამ უკრაინის კონფლიქტის დროს საქართველოს ხელისუფლებას მეტი რადიკალიზმი მართებდა და დღეს ჩემთვის არის გაუგებარია, როდესაც კატეგორიულად ითხოვენ იმას, რომ როგორმე შევინარჩუნოთ ეს არხი კარასინი აბაშიძის არხი. ეს ჩემთვის არის დღეს გაუგებარი. ეს არის ის მომენტი, როდესაც შე დროებით მაინც შეაჩერო უნდა. ახლა კი არ უნდა შევინარჩუნოთ? არა, დროებით მაინც. დრო უნდა შევინარჩუნოთ. პროტესტი რაღაც. პროტესტის ნიშანი. ხო, არის რაღაცა. მოლაპარაკებას, მოლაპარაკების მაგიდას ხანდახან დიპლომატიური მოლაპარაკების აი ეს დიპლომატიური პრაქტიკა, რომ არა მე მე თქვენ არ გელაპარაკებით და ამ საკითხზე მე არ ვსაუბრობ, არა? აი ეს ერთხელ უნდა ნახოს მაგან, მაგრამ აქ მეორე ამბავია, იქნება ამით მეტი გავაღზიანოთ და უკვე თბილისში შემოგრიალდეს. აი ეს შიში ჩვენ 2008 წლის პრეცედენტმა შიში გააჩინა საზოგადოებაში, რომ რუსი იქნებ შემოგრიალდეს, აგერ არის რუსის ჯარი, ხო? და იქნებ შემოგრიალდეს. ამის შიშით, ესეთ იცით რა, მე ვაი მე რომ მეკითხებოდეს რაღაცა, მე არ შემეშინდებოდა. ხონებული დედაჩემის ნაამბობის ზღაპრები გამახსენდა რა, გახსოვს ეს, რომ მარცხნივ გზაჯვარი, მარცხნივ წახვალ მგელი შეკთავს, მარჯვნივ წახვალ დაგლეჩს რა, აი ესე გამოდის და ანუ მომგებიანი სიტუაცია საქართველოსთვის თურმე აღარ არის არც ერთი. კიდევ ვიმეორებ, ვარიანტი არის მომგებიანობის. ისტორიულად ასე მოვდივართ. ყოველთვის ბაბრი და ფოცხვერი. აუ, ახლა შენ ზურა მეუნები შეეგუე ყველაფერს. არა, კი არ შევეგუოთ. ჩვენ უნდა ვეცადოთ მაქსიმალურად, ესე იგი, ვეცადოთ აი კონკრეტულ სიტუაციაში ყველაზე მართებული ნაბიჯები გადავდგათ. ვეცადოთო, ჩემო ძამიკო, რო ამბობ. აბა მითხარი, თუ ბიჭი ხარ, როგორ უნდა ვეცადოთ? მე კიდე გიყვარი ამ ეტაპზე. ექსპერტი ხო ხარ, მითხარი? დიახ, ამ ეტაპზე. მე მაგალითად ამ ეტაპზე ასე ვთქვათ, აი ამ ანტი რუსულ სოფლიო კამპანიას, პროპაგანდის შეუერთებოდი. შეუერთებოდი უფრო აქტიურად. ამას არის ზამა. უფრო აქტიურად შეუერთებოდი. არა, მე არ ვამბობ, რომ არა არის. დავანდელი ხნის არის, ამიტომ მაშინ გამოდის, რომ ესენი წინამთავრობა მართალი ყოფილა და ამას არ გააკეთებს. და მე რა დღეს ყირიმა არ გამოაჩინა, რომ 2008 წელს ყირიმა მოახდინა ყირიმის აი ერთი ტყვი არ გაუსროლიათ უკრაინელებს ყირიმში. ერთი ტყვი არ გაუსროლიათ ყირიმში უკრაინელ, ისე დათმეს ყირიმი. ხო? რუს არც 58 არმია თუ რომელიმე არმია არ შეუყვანია. რუსმა ისიც კი დამალა თავისი მეზღვაურები და მარსკაია პეხოტა. აი ეს საზღვაო ქვეითი ჯარი, იქო ბაზებია, ისიც კი დამალა. და არ იქ მოხდა აჯანყება მოხდა. მეტი არაფერი, გამიგე? ჩვენ როცა ვლაპარაკობთ, იმან აჩვენა, რომ ჩვენ რაც არ უნდა გვექრა, რუსი თავისას გააკეთებდა, ყირიმის ვარიანტს გააკეთებდა. ოღონდ მიერთებას შეიძლება მიერთებისგან თავი შეეკავებინა, მაგრამ კოკოიც განთავისუფლებინებდა ტერიტორიას. რუსა ვლაპარაკობთ მოთამაშეებზე, ვახსენეთ ხოლმე რუსეთს, საქართველოს, ამერიკის გავლენას, ევროპის გავლენას. ბაცო, აფხას არ ეკითხები უნდა თუ არა მოსვლა უკან. როგორ აი ექსაქტა ხო არის? რაღაცა ბნელეთით არის მოსვლა. ესე იგი, მე მაგალითად არ ვიცი რა ხდება იქა. რა უნდა თ არ ვიცი. დიახ, ესე იგი, ოფიციალურ დონეზე. ოფიციალური აი ღიად. ღიად. აფხაზი საქართველოსკენ არ ეხედება. არ ეხედება. ესე იგი, აქ აფხაზი პირდაპირ ამბობს, აი აფხაზი ამბობს, აი ქართველების ბრალია ჩვენ ახლა რაც დაგვემართა. ხო. ქართველებს რო საქართველოს ჩვენ რო ვეღიარებინეთ, ჩვენ ასეთი ალტერნატივის წინაშე არ დავდგებოდით. გამიგეთ? აი ამას ამბობს აფხაზი. ქართველების ბრალიაო, მარტო ამასო თუ თავიდან ქართველების ბრალია? აი ისა, არა, ახლა რო აი 2008 წლის მერე რო არ აღიარა საქართველოს განსაკუთრებით ეს პერიოდი. ქართველების ბრალიები ისტორიულად არის რამე ისეთი, რომელიც საერთოდ ხო აი ჩვენი ბრალი რა არის მითხარი, იმიტომ რომ შეიძლება მესმის. ახლა ბატონო უზარ, მე ვარ ალბათ ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე მეტად გათვითცნობიერებული ქართულ აფხაზურ ურთიერთობებში. იმიტომ ხარ რა, მე ამაზე უძველესი დროიდან დღემდე. აი არ გინდა შესავალი პირდაპირ ჩვენი ბრალი რა არც ერთ ეტაპზე. არც ერთ ეტაპზე. საქართველოს და ქართულ ხელისუფლებას და ცენტრალურ ხელისუფლებას დანაშაულის არ ჩაუდენია აფხაზეთი აფხაზობის მიმართ. არასოდეს ჩვენ შეიძლება გვქონდა
tactical research to maybe, as on the Variarot, Magram. I see percent Idan, Utmos dat, I percent, Esaris Abhazuli Paris Danashan. At I percent, Ishele Bachuen, Subjata Kavshir Maro Greva Daitso, dear Romovita Sachinelli soon in Greves, dear. That's what Mozarwats Hazel Rua, dear. Mashiro Dag Mogu Picrebinetta Tagwets who pereba. David Semis Magir, David Smith, Aravitari Semar, Aravitari, it is or Chantam on the Ron Ulimozrovis leader, Ebi, Otmos Darwat, Lidan, Dialogue the Gavitan Abhazeptan, Dialogue the Midiodized Dialogi, you set a period, Aid Gilarastanatsky Midiodized Dialogi, Magram, Akiko Erti, Didi Factory, Moscow, Moscow, Machin, Ertmanitan Arbigusha, Abhazoba Amdros. Iko უკვე anti-cartulat gans obili. Moscow maro gagwa keta debile bi var tu vina var te sorry khafti. Gama ke besre. Ara ara ara. Aiy stress ka. Ratu akhe vi am. Ato nu nukzar. Aiy stress ko gamo chitaro abkhaze ma strategi ulishet stoma daushes. Stress abkhaze bi abkhazoba. Abkhazoba ise arastro sari kneba rogort sakatol sakhmsi poshi iko. Ise arz. Stress shele ba illusion bi akt mat. Dres mat presidenti khav tragat tavisi vitom damu ki debeli sakhmsi po akt. Mara es ta tan rogort. Esari etnokratia. Ase etnokratia ise done. Abkhaze cherazdo sarqopila. Esari soruli arpashi. Abkhazuri ase tukat nationalisturi kheli suplebis. Es ki magram. Ეს ყველაფერი ხალდაზე გაღარ იქნება, იმიტომ რომ მოსკოვმა უკვე აი ამ დოკუმენტით ისეთი ბომბი ჩადო, რომ ხვალ ამათ ყველას მოუგრეს, ესე იგი ნაციონალისტ ხაჯიმბას გააკეთებინა ყველაზე დიდი რუსული საქმე და ამ ნაციონალისტ ხაჯიმბას მეორე წუთში შეწერა. რუსეთს ერთში არ მოეწარა ხელი ამ დოკუმენტს, თუ კაი იქნა თავისთვის. ვინა? რუსეთმა. რუსეთმა? არა, რუსეთმა თავისთვის ვითომ კარგი გააკეთა. ვითომ კარგი გააკეთა, მაგრამ ბომბი ჩადო, რა ბომბი იგულისხმა? ბომბის რო ხალდაზე იქ რეფერენდუმი იქნება აფხაზეთში. ეგ როგორ? ეგ პირველივე მიზეზი, საბაბი ამ დოკუმენტით, ამ დოკუმენტით ხელმოწერილი დოკუმენტით გაერთიანებული საჯარისო გაერთის დაჯგუფების სარდალს ნიშნავს რუსეთის გენერალური შტაბი და აფხაზეთის მთავარ სარდალი არის მეორე პირი. გავიგე. ეგ ეს მითხარი ეს აი რუსეთის მხრივ ეს თავხედობა იყო რკინიგზაზე. ძალიან დიდი თავხედობა. რკინიგზაზე რო დაიწყეს ლაპარაკი თუ გათვლილი სტრატეგია იყო გონივრულად რაღაცა. არ რკინიგზა არა, საერთოდ დოკუმენტის ხელმოწერა შემოგდება. აი ეს იყო დიდი თავხედობა. მე ამას მოყვარ რკინიგზაზე ლაპარაკი. მორიგი თავხედობა იყო რუსეთის და ეს არის პასუხი ჩვენს ასოცირების ხელშეკრულებაზე პირდაპირ. მეორე პასუხი იქნება ოს ცხინვალის ამბავი. იქ უფრო იქ ნამდვილი ინტეგრაციაზე საუბარი და რა შეიძლება რკინიგზას იცით რკინიგზა რა არის რკინიგზა არის სავაჭრო როგორც თბილისისათვის ისე სოხუმისათვის სოხუმი წავა რკინიგზის გახსნაზე მხოლოდ მაშინ თუ საქართველოს აღიარებს აფხაზეთს და თბილისი წავა რკინიგზის გახსნაზე თუ ესე იგი რუსეთი აღიარებს საქართველოს ერთიან საქართველოს კონტროლს აფხაზეთზე ესე იგი ჩვენ პრინციპში იდეაში რკინიგზის წინააღმდეგი საქართველოს არა საქართველოს ხელისუფლება არასდროს არ ყოფილა პირიქით იყო პერიოდი ეს მე თვითონ მომცრევა ჩვენ ვეხვეწებოდით რუსეთს გადაიყვანე ჯარი ღალიძგაზე არ არის ღალის რაიონი კონფლიქტის ზონა და მთელი პერიმეტრი დაიცავი და გაუშვი მატარებელი. არა, არ გააკეთა რუსეთმა ეგა. ანუ პერსპექტივა აქვს რკინიგზის გახსნას. სანამ პოლიტიკური საკითხი არ გადაწყდება, არავითარი პერსპექტივა არა. არც სოხუმის მხრიდან არა აქვს პერსპექტივა. არის პერსპექტივა რა შემთხვევაში? თუ სოხუმს და სოხუმზე და თბილისზე რუსეთი დაამყარებს თანაბარ კონტროლს. მაგრამ ეს რუსეთმა არ იცის, თუ პერსპექტივა არ აქვს, ვერ აზროვნებს ეგრე. ახლა რა არის იცით, იქნებ რუსეთი ელოდება რაღაც დათმობებს საქართველოს ხელისუფლებაზე. ხო, საქართველოს ხელისუფლების მხრიდან, მაგრამ ამას ვერცეთ, ესე იგი, რკინიგზა გაიხსნება მხოლოდ მაშინ თბილისი წავა. ვინც არ უნდა იყოს ხელისუფლებაში ახლა, თუ ორჯონიკიძე მოვიდა. Ну, аля ორჯონიკიძე. Дасак ала, კი, ხო. მოვიდა ორჯონიკიძე. მაშინ სხვა საკითხია და მაშინ იქნება ერთიანი საიუს ნიროშიმი რესპუბლიკის აბონდე. საიუს ნიროშიმი. კარგი, და რკინიგზის გახსნა პრინციპში აღიარებას ნიშნავს?
Kinigzis gaxna? Kinigzaro aghdgeses. Chen smier aghiarebas nishnavs. Vis aghiarebas? Sokhumis. Imis Abkhazetis. Abkhazetis aghiarebas? Tu chven ofitsialurad arvaghiaret. Tu arvaghiaret ofitsialurad. Sokhumi artsava amaze. Sokhumi arazdros artsava amaze. Mains argamo. Akhla uguret Kinigzis gaxna ra aris batnu gzar. Chven da chavjdet batarebosi. Sokhumshi 1 artsutiani gacherebe ra ikne Moskvashve. Chamovidet qava davliot, ludi davliot da chven ukhipatot unda gavidet. Ես Աբխազիա մաս արդա ուշորս, ես գամորիցխուլի ամբավի, դա ախլա ռուս հիստույս ունդա ես ու չոնք խողալ, ես ունդա ռուսեց զա սոմխեց, իմիտորով արի ձալիեմ ձիմեք սվիտարեպա, դա ես ամ ռուսուլի սենարիտ, ես արդսոխումց Այգ ասագել ես ուղպեր գամոտիս ես տխույլա լապարակի ամջ։ Հասագր ու էգարի մոսինջվայց զուստի ծարմուտգեն է իմազատու ռադար ոգոգուն դայիղ ուստու գարդա էրդվա միտխրապ խոլուդրում, իստա ծաղերև ուլի գող, ոլապի դա իստա սխոլապերի նատելի է ուգ է դա, բարագամրկեն իգզա մայինցի խուզտա վիարոտիքի Աբխազուրի տկիվիլիս մոշորեպաս կարտուլի սուլիս գան դա գուլիս գան, ձալի են դիտի ձալիս խոյվա չիրդեպա, վինձլո չիրդեպա տավգան ծիրվա, էրոնուլի կարտուլի, ամաս, այդ տավիս գասացիրա, տավիս գասացիրա, տես վելապերի Ասը խուար միտի սակմ է Աթաս ոտխաս ոտխոս դարձլ սակարտելոշի սակարտելի սամեպոք արմա կադացխույթա, շեեցխույթա, խոյլ գուարի բրձոլա էրտիանովի սախսատ գենատ դա եսի օպիցիալ ուրատ աղիարակ ախետի իմերետի դա սամցխե Հավիդ ես ոտրով, ախլ արխոցոտ էրտմանետի այս, ուստատ ես լոգիկայի խում մաշի, դա իկնեմ դա ադգես դրոդա, դա ադգեպա դրոդա, մեր է չույն իսկ կավերտի անդեպիտ, դա ախլ մե ուպրով ու արեսից կիշեմում տավազես, չույն Ախլա, էգ ախլա ռոգոր, ես էգ մե կոնեբարու դավի բրունը ամիս գամա սամշուբլում դա դավ կարգով, այի ես ասետի գանցխովա մի ուղեբելի է, կատեգորուլատ մի ուղեբելի է. Չոբի այզարգավակետությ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  Մագրամ ապխազ շեմու վիրի գիտեպա մաշին, ռոտեսաց իս այսեիգի մաս կամու ուչտեպա կացիլեմի թու պրոսաշիշիմ տերի, դղես Անու իս ղապարի է, խոյ էկոնոմիկ ուրակին Ես պրիմիտիվիզմի է Հասի չով դիդիմ տարի, սայդան մու ուպեմ տարի։ Արի ուպեմ տարի, ուպեմ տելի ապխազովա, ուպեմ ռուսեպշի խետ, ռուսեջի խետավսմ տերս, ողոնդ ամաս գիատ վերացխադեպ են, դա ես Ես արնիշտավ սրուսեց խետավ, ռուսեց խետավ, ես արի գավորմագեբուլի, իսետի դապիրիսպիրեպա ապխազոր սազոգադեպեջ, ողոնդ հարիս, ես շինիատ, սացավիդետ, եսեքի, եսեց արդավ կարգոտ, դա մայինց ջեր արարի կոնդիցիան դեմի սուլի ես, իսերո իկնեպ սակարտվելով
Ძალიან კარგი, დიდი მადლობა ჩემოზურა. ძვირფასო მეგობრებო, გადაცემა როგორც გახსოვთ, ცოტა მოღუშულად დავიწყე. ვერ ახლა რაღაც ცოტა აი ხასიათზე დავდექი შედარებით. მოდი ერთ საშინაო დავალება გავიმეროთ. ერთი ის რომ თურმე იმედი გადაწურული არ არის და ეს ყველაფერი თურმე პოლიტიკურმა კონიუნქტურამ შეიძლება ისე შეცვალოს, რომ შენგან მოწონებული ეს ერთი. მეორე თურმე რუსეთი გამოფილი ყოფილა იმით რაც გააკეთა, მაგრამ ეს ყოფილა დროებითი. Ну гешният რუსებმა რუსეთმა შეიძლება იკბინოს იდაყზე ამის გამო, ასე გითხრა ზურამ. შემდეგი ახლა რკინიგზას რა შეეხება, თურმე რკინიგზა ლაპარაკი ყოფილა აბსურდი, იმიტომ რომ არც საქართველოს და არც აფხაზეთი ამას ამ ეტაპზე არ დათანხმდება. არც სოხუმი და არც თბილისი, არც სოხუმი და არც თბილისი. ხო, არც სოხუმი და არც თბილისი არ დათანხმდება და თურმე ეს რუსებმა შემოაგდეს ესე მაინც საკითხი, რა ვიცი იქნება რა გამოვიდესო. ამიტომ მამას ძალიან დიდ ყურადღებას ნუ მივაქცევ და ამ ამაზე მსჯელობაზე თავს ნუ მოვიკლავთ. ახლა რა შეეხება თავად იმ გაგებას რომ ეკონომიკით შეიძლება გახდეს საქართველოს იმდენად მიმზიდავი მიმზიდველი რომ აფხაზეთი თავად მოვა მოირბენს და შეგვეხვეც არა თურმე ეს ყოფილა ძალიან მიამიტი აზრი და ამის იმედი თურმე არ უნდა კონდეს და რაც შეეხება როდი შეიძლება რომ აფხაზეთი დაბრუნდესო ზურა პაპასკირის პაპასკირს კითხე და მითხრა უფრო დიდი მტერი რო გამოუჩდება ჩვენზე უფრო დიდი მტერი რომელსაც ჭირდება შეტევა და მასზე ზრუნვა, აი მაშინ შეიძლება აფხაზეთმა აქეთ გამოიხედოს და ეს მტერი სადიბადება სადაა? თურმე რუსეთის წიაღში დაღიზიანებული ყოფილან აფხაზები თურმე რუსებზე და მის ეთნიკურ სიღრმეებში შიგნით გულში თურმე რაღაც მოღმა იბადება მათ მიმართ და თურმე რუსეთში ყოფილა კრიტიკა აფხაზების მიმართ. იქნება ამაზე უნდა ვითამაშოთ ქართველება, რა ვიცი. კაცო, ერთხელ მაინც ხომ უნდა ვიყოთ რაღაცნაირად ეშმაკები და ძალიან გონიერები. დიდი მადლობა ყველაფრისათვის, დიდი მადლობა ჩვენთან ყოფნისათვის, დიდი მადლობა ბატონ ზურაბს და ჩვენ კი მომავალ შეხვედრაზე გემშვიდობით, ეს ხება სამშაბათს საღამოს 11:00-ზე. კარგად იყავით.